ბატონო გია, ჩვენ უხედავთ რაღაცა ნიშნებს კრიზისის ოცნებაში საპარლამენტო გუნდში და ამისი პირველი ნიშანი მოქცა გედი ფოფხაძე. გედემან ფოფხაძემ, რომელიც დამატებით განმარტებებს არ აკეთებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ დროისთვის მას ასე აქვს ნათქვამი, რომ გადაწყვეტილება მიღებულია და ის წასულია ოცნებიდან. რისი ნიშანია ეს? Ну, მე ხა არ დავიწყედი გაზოგადებას, არც იმას ვფიქრობ, რომ მის მიერ დასახელებული მიზეზი რეალურია. Მე ვფიქრობ, მან უბრალოდ რაღაც საბაბად მოიგონა ეს თემა, თორე ხა სადაც ადამიანი იმას იტანს, რომ გადაიშვილის კუდები გვერძეუზის და სასამართლოში კოლექტიური მურუსიძეუზის, ხო, ხა ნინია კაკაბაძის ვერატანა, ეს არასერიოზულია, ხო? ეხა არის თუ არა ეს ქართული ოცნების გედის სიმღერის დასაწყისი, მე გამიჭირდება ამის თქმა, ანუ შეიძლება მე მეორე აქტში უკვე გედების თმა ვიხილოთ. ეხა ყველაფერი შეიძლება, მაგრამ მე არ დავიწყებდი ამას შაღრმავებას მაინც და მაინც. მე ვფიქრობ, რომ ეს არის შიგა გარჩევების თემა, უფრო იქ ეს დაძაბულობა ორ სამხედველობას შორის, ხო, უფრო სწორედ არა სამხედველობას, არამედ ორ დაჯგუფებას შორის, ეგრეთ წოდებული ძველები ქართული ოცნების და ეს გადამწიფებული თინეიჯერები, რომლებსაც დიდი ამბიციები აქვთ, რომ არათუ პარლამენტი, არამედ ქვეყანა მართონ. ისე რომ ამის არც კომპეტენცია, არც პროფესიონალიზმი. ეს ის ახალშემოგებლობაზე ამბობ. არა, მე ვამბობ აი ახალგაზრდებზე, კობახიძის დაჯგუფებაზე, ხო, რომელიც ძალიან ამბიციურია და რომელიც, ესე რომ ვთქვათ, და აი ეს მუხტი, ეს დაძაბულობა მუდმივად შეიმჩნეოდა. ეხა დადგა დრო, როგორც ჩანს, და ეს უკავშირდება გარკვეულწილად ალბათ საპრეზიდენტო არჩევნებს, როდესაც ყველა ამ ჯგუფს პარლამენტში ყოფავ ჯგუფს თავისი კანდიდატი ყავს და თავის კანდიდატის ლობირებას იწყებენ და ნუ შესაბამისად რაღაც დაძაბულობა ამგვარი გარდაუვალი იყო. ეხა გედი რო გახდა ამის კატალიზატორი, ამაში გარკვეული სიმბოლიკა არის ჩადებული, ეს გედის სიმღერას უბრუნდები ისევ და ისევ, ხო, ანუ გარკვეული რაღაც, ესე რომ ვთქვათ, აზრი შეიძლება დავინახოთ და არაუმეთეს ამისა, თორე ხა გედი ფოფხაძე საერთოდ რაიმე პოლიტიკური ფიგურაა? ვის ცხელა ან ვის ცივა გედი ფოფხაძე სად იქნება? არავის, მე მგონი, ხო? უბრალოდ ეს პრეცედენტი თვითონ ოცნებიდან წასულის პროტესტის გამო რამდენად შეიძლება იყოს გადაღების ხელისთვის? ძალიან უკბილო პროტესტი მგონია, ხო? ეხა რეალურად როგორ ჩანს, მას შეექმნა პრობლემები მას შემდეგ, რაც ბორჯომში, ესე რომ ვთქვათ, ყველაფერი წააგო, რის საგებად შეიძლებოდა და ეს ტაშფადურს უკვირდით ბორჯომულს, ამ ტრაგიკომედიას მრავალთვიანს, ხო? და შეიძლება მასთან პრეტენზიები ჰქონდათ, რომ რაიონი ჩაგაბარეთ, ვერ მოუარე და ასე რომ ვთქვათ, ესე დავზარალდით და ხელფასები ვეღარ აგვიღია და ასე შემდეგ. ხო, ეთქობა რაღაც ამაზე გროვდებოდა და ეს ადგა და ეხა ამას ხო არ ეთქოდა, რომ ამის გამო მივდივარ, რომ ამის გამო სუწიხლებს და მოჯულგუნებს მიტყავენ და ამიტომ გავრბივარ აქედანო. და ისო ამოეფარა პატრიარქს, როგორც დამახასიათებელია ფარისეველებისთვის, ხო? ჩვეულებრივი ფარისეველია, როგორებიც არაერთია ქართულ ოცნებაში, არაერთი და ორი. მოდით ბატონ ლევანსაც ვკითხოთ, რა პროცესი მიდის მისი აზრით ოცნებაში. ახლა ჩვენ შეგვიძლია წავიკითხოთ ირაკლი კობახიძის პარლამენტის თავმჯდომარის დამატებითი განმარტება მას შემდეგ, რაც უკვე გედევან ფოფხაძემ წასვლის შესახებ განცხადება მიიღო. ისევ ნინია კაკაბაძეს უკავშირდება კონკრეტულ ადამიანს ეს განმარტება, რაც უფრო უღირს კანდიდატებს.